დღეს პარლამენტის ვიცე-სპიკერმა კვირის პრეს-კლუბში კომენტარი ბიუჯეტის კორექტირებასთან დაკავშირებითაც გააკეთა. ზვია ძიძიგურის განცხადებით სალოტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის მიერ დადებული პროგნოზების მიუხედავად არ არის გამორიცხული, რომ ბიუჯეტის კორექტირება საჭირო აღარ გახდეს. მით უმეტეს, რომ ბოლო დღეების განმავლობაში ლარმა დოლართან მიმართებაში გამყარება დაიწყო. პირველი კვარტლის ზრდის შედეგი ჩვენ გვაქვს 3.2%, აქედან ბოლო თვეში თებერვალში მარტში იყო 4.8, 4.9 იყო თებერვალში და 0.5 იყო იანვარში და საშუალო კვარტალურ მასდამში ადგინა 3.2%. მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ მიუხედავად იმ პროგნოზებისა, რომელიც არის დადებული სავალუტო ფონდიდან და მსოფლიო ბანკიდან, რომ ჩვენ ბიუჯეტის კორექტირება საერთოდ არ დაგვჭირდეს და ეს იქნება ნამდვილად მისალოცი ამბავი. თანაც ჩვენ ყველანი ვხედავთ, რომ ლარის კურსის თემა არის უკვე ბოლო რამდენიმე დღეა პროგრესირებადი იმ თვალსაზრისით, რომ ლარმა დაიწყო გამყარება დოლართან მიმართებაში.